დავბრუნდით პირდაპირ ეთერში და კიდევ ერთი შესანიშნავი სტუმარი შემოგვიერთდა პაატა ქურდაძე, მწერალი, ესეისტი და გადაცემა დოსიეს წამყვანი. მე სულ ამატებ ხოლმე ჩვენთვის სასურველი კოლეგა. სამაგო კოლეგა. ატურება და მოგესალმებით. და მამაჩემის მეგობარი ეს. აუ, საწავია, აბარა. ხო. ერთ ფოტოზე სხვათა შორის ეხლა დერეფანში ვნახე დოსიე და ბაცა, მოდი ჩვენს თემას რომ მოვუბრუნდეთ, პირველივე კითხვას გამოვუშვებ, ვინ არის მუშა და ყავს თუ არა დღეს მუშა? ეს პრინციპში მთავარი კითხვაა. კი. ვინ არის მუშა? მუშა არის ადამიანი, რომელიც ყიდის თავის ფიზიკურ ძალას, ასე ვთქვათ. ეს განმარტებით რა, ლექსიკონური განმარტებით ესეა. ანუ ადამიანი, რომელიც ზის მაგალითად ოფისში, ის არ შეიძლება რომ იყოს მუშა, იმიტომ რომ მისი სამუშაო მოიცავს ინტელექტუალურ ნაწილს შრომის. იმას არ ნიშნავს, რომ ის არ შრომობს. მაგრამ მუშის დეფინიცია ეს არის, როდესაც შენ მუშაობ, ეს არ ნიშნავს იმას, რომ მაინც და მაინც მშენებლობაზე უნდა მუშაობდე, ან მიწას ატარებდე, ან რაღაცა, მაგრამ იგივეა, აი მუშების, ამიტომ ამატებენ ხოლმე შრომელებს კიდევ, რომელსაც არ ჭირდება, ეს არ ჭირდება არ ნიშნავს, რომ მას არ აქვს ამის უნარი, არის სამუშაოს ტიპი, რომელიც მექანიკურად, ფიზიკური ენერგიის დახარჯვით სრულდება, ასეთ სამუშაო ძალიან ბევრია, თუნდაც მინტანი, თუნდაც ეს თვითონ ეს კლას კატეგორიზება, მაგალითად დასავლეთში, აი ეს არის რა, პრინციპში, მაგალითად იგივე საფრანგეთში არის ხოლმე წლის საუკეთესო მუშას ირჩევენ, ეგეთ კონკურსია. მაგრამ წლის საუკეთესო მუშა, მაგალითად შარშან თუ შარშან წინ გახდა ყველაზე კარგი ისა რა ქვია მეფუნთუშე. პარიზულ მაგ კატეგორიაში. ეს სხვა მუშაა. ეხლა ჩვენ ნახეთ რამდენი ორი კვირის წინ დოსიეში ფანტასტიკური. მართლაც არაჩვეულებრივი ფილმი, შედევრი კინოდოკუმენტალისტიკის არის, დიდი მადლობა მუშის დრო. იქ არის ასეთი ის. მუშა ეს არის ერთდროულად ძრავა, საწვავი, გმირი და მსხვერპლი. ეს ოთხი ურთულესი კონცეფტი. მუშის უკან იგულისხმება ეს მთელი. რამდენად არის მუშა? ძალიან რთულ კითხვას გისვათ. რამდენად არის მუშა ძრავა, რამდენად არის მუშა საწვავი, გმირი და მსხვერპლი. ეს რაღაც მგონია ხოლმე რომ რაღაც ეს თქვენივე ფილმიდან არის. არა, მესმის ხოლმე ეს. ძალიან ისე აროგანტულად დაგისვით, რამდენად არის. არა, ფილმში ეს განმარტებულია პრინციპში. ხო და კიდევ ერთხელ და მე ფილმში არის კინო ფორმატით. აი რატო არის მსხვერპლი მუშა? ისი მსხვერპლია? ნუ მსხვერპლი კონტექსტს გააჩნია, ხა მსხვერპლი არის კონტექსტის, რომელშიც ცხოვრობს ძალიან ხშირად, იმიტომ რომ ეს ფილმის პირველ ნაწილშია. მე რამდენად ისტორია არის ძალიან კარგად არის. ძირითადად მსხვერპლია, ხო 19 საუკუნის მუშა არის მსხვერპლი, ამას ნუ ეძახიან ინდუსტრიული რევოლუციის მონათმფლობელობას, ხო თეთრ მონობას რასაც ეძახდნენ. ძალიან მარტივად და კარგად არის მოყოლილი, აი ფეიქრების ისტორიით რო იწყება, როგორ მოხდა ამ ყველაფრის მოქცევა მართლამ. ხო და სტრუქტურად გადაქცევა. პრინციპში მე მგონია რომ ჩვენმა საზოგადოებამ ეს საერთოდ ეს თემა რატომ იყო ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ახლა შენ რასაც მეუბნები, მაგრამ მე შემიძლია რა თქმა უნდა ახლა ვისაუბრო ამაზე, მაგრამ ძალიან არა, საუბრისთვის არა, მეუბნები ეს არა, ჩამოვთვალე ეს კონცეფტები და რომ მაყურებელში ინტერესი გავაღვიძო და სანამ არის კიდევ ამის ნახვის საშუალება, ნახონ უბრალოდ აუხსნა მაყურებელს, რომ მუშის ისტორია, მუშა და კლასის ისტორია, ეს ფილმი, ეს ფილმი ამ ფილმის პრემიერა შედგა თებერვალში. ეს სულ ახალი ფილმია. კი, ახალია, კი. და უზარმაზარი პრესა ქონდა ამას დასავლეთში, გერმანიაში, საფრანგეთშიც, ყველგან, იმიტომ რომ ეს მოვლენა ფილმებს ეძახიან. საოცარი ნამუშევარია ყველანაირად, კიდე კინემატოგრაფიულად, კიდე მუსიკალურ, ყველა მხრივ და ინტელექტუალურად, ხო? იმიტომ რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია. მუშათა კლასის, აი მუშების დრო, რატომ ქვია, რატოა დაყოფილი 4 ნაწილად. მათი ისტორია არის კაცობრიობის ისტორია ბოლო 300 წლის მანძილზე. ჩვენ რაღაც შეგვიძლია ისე შევხედოთ, რომ ნუ კი ბატონო რა მოხდა მუშა, რაღაც ქარხანაში მუშაობს, კარგი ხალხია, რაღაც ესე უყურებთ, ხო? აი როგორც არა, მუშა აღარ არის. როგორც კოლონიზატორი ქარხანასთან.
აი კეთილი კოლონიზატორები ვით უყურებთ. ძალიან საინტერესო ფრაზა იყო იქ ფილმში ერთი, რომ არსებობს მუშების გამოცდილება, მათი პირადი გამოცდილება და არსებობს კინემატოგრაფიის მიერ გადმოცემული ისტორია. ეგ კიდე სხვა თემაა, ეს ძალიან საინტერესო იყო, იმიტომ რომ მაინტერესა ის სხვაობა. კინემატოგრაფის მიერ, იმიტომ რომ ლიტერატურა, სიამოვნებით ვისაუბროთ, უბრალოდ რომ დავამთავრო, მინდა თქვა, რომ მუშებს აქვთ უზარმაზარი მონაწილეობა მიღებული, გინდა პოლიტიკური თვალსაზრისით, გინდა გეოპოლიტიკა, როგორიც გინდა პროგრესში. მე მაგათ ნამყოფი ვარ ბაიკანურში, საიდანაც დაფრინავენ კოსმოსში რაღაც ფილმზე მუშაობდით საფრანგეთი და მომიწია, ხო? აი უბრალოდ ის მუშას იქ იმხელა ფასი აქვს და ის მე არ ვლაპარაკობ ხელოსანზე, აი მუშაზე. აი საინტერესოა მუშა და ხელოსანი. ეს ძალიან დიდი ხო, კი, ეს ძალიან დიდი განსხვავებაა, კი. ხელოსანს შესაძლებლად ანაზღაურებაც მეტი აქვს და უკვე მეტი ცოდნა აქვს და ეს არის ხელობის ცოდნა უკვე ეგ უკვე სხვა რამე და არანორმალურად დაფასებული. აი მუშა ოსტატი ხელოსანი. ჩვენთან სამწუხაროდ აი ოსტატის თემა ნარია ძალიან მეტი ხანია რა. იმიტომ რომ მე მაგალითად მინდა გითხრა რომ აი თვითონ არტისტი სიტყვა ხო საიდან მოდის აი არტისტი და არის მეორე სიტყვა ფრანგულში არტიზანი კი ხელოსანი ორივე ფუძე არის არტი ანუ არტიზანი არის ტიპი რომელიც ხელოსანი არის ტიპი რომელიც რაღაცას ძალიან კარგად აკეთებს რა ნუ სულ მოდის ტექნეს ბერძნული გაგებიდან იმიტომ რომ კი რა თქმა უნდა ამიტომ მე მგონია რომ ეს ფილმი იმ შესავალ ტექსტში თქვი რომ ეს ფილმი ნუ თუ პრეტენზია გაქვს რომ რაღაცა გაგეგება გინდა რომ გაგეგებოდეს მე ვთვლი რომ ეს ფილმი უნდა ენახათ მე სამწუხაროდ მგონია რომ იმას ვისაც ყველაზე მეტად ჭირდება ამ ფილმის ნახვა მე მგონია რომ არ უნახავთ ეს მე ფილმიდან გამოცდილება მაქვს დოსიედან რა ესეთი რომ არის რაღაც კატეგორია ადამიანების რომელიც სულ ამ თემებზე და აგერ ტელევიზორში ფანტასტიკური შესაძლებლობა გაქვს რომ გუშინ გაკეთებული ის მონუმენტალური ნამუშევარი გაქვს და არ უყურებენ არ ვიცი რატომ და მე პრეტენზიები აქვს რომ რატომ არ გამოდის ქუჩაში ხალხი რატომ არ ხდება რევოლუციები საქართველოში ხალხი ელემენტარულად გარჩევის უნარი არ აქვს რა არის მუშა რა არის რევოლუცია სტარი წარმოდგენები მემარცხენე მოძრაობებზე რაღაცა მემარცხენეობა და ბოლშევიზმი ერთი და იგივე ნუ სამწუხაროდ ესეთი აბერაციები იმდენია ჩვენ ამის ჯერად რელიგიურად ჯერად ამის და როგორც კი ამას ახსენებ მაშინვე რაღაცა ხამ პროპოდო ძალიან სამპლისტური და გამარტივებული დამოკიდებულებაა რა მე გულწრფელად ურჩევ ხელ ვინც გვიყურებს და თუ აინტერესებს რა მოხდა დედამიწაზე სოფლიოში განსაკუთრებით ევროპაში როგორ განვითარდა ის საზოგადოება რომელშიც ჩვენ დღეს ვცხოვრობთ რატომ არის ისეთი სოფლიო თანამეგობრობას რომ ეძახე როგორიც არის ეს ფილმი მე ვთვლი რომ აუცილებელი სანახავია ნამდვილად ჩვენ კინოს იმას ხო საინტერესო თემაა ჩვენ ახლა არა საინტერესოა და საინტერესო იმ გაგებით სწორედ ინტერესეს გაგებით იმიტომ რომ იქ ჩვენი ყოფნის მე ბეჯერ მithკავს ეს რომ ინტერესი საიდან მოდის სიტყვა ეს ინტერესე ოპნაში დგომა და მუშისადმი ინტერესი ეს არ მინდა ეს გამგი მუშისადმი ინტერესი დაიკარგა და ისა და მუშაობისადმი არა მუშა და მუშაობა კიდე სხვა რაღაცებია მუშა რომ ადამიანი თავისი ანთროპოლოგიური ტიპით ეს არის homo laborans ან homo laboransi ან homo operansi მუშავი ადამიანი ჩვენ მას ერთი რაღაცა მქონა კიდეც მაგრამ ჩვენ გვაინტერესებს ერთი რამე ძირითადად მუშა რამდენად არის ტექნიკური სამყაროს ფუნქციონერი ეს ერთი და მეორე ტექნიკური სამყაროს ფუნქციონერი ისა შემოხედე. არა, ფუნქციონერი იმ ფუნქციონერი რომელიც კი, შემაგაგე ხო, ნუ. ხო, ისა შემოხედა რომ ესე იგი როგორც იმან კარყნის. არა, მე ფუნქციონერს უწოდებ არა, სოციოლოგიაში მაშინ კი ეს გავცემებული ჩინოვნიკებს რასაც ეძახიან. არა, მაგდად არის კიდევ აი ფუნქციონერი არის მაგალითად აი მოდელი ვინ არის? მოდელი ეს არის სილამაზის ფუნქციონერი. სხვა ფუნქცია მას არის. ხო, არა, ეხლა მე ზუსტად მივხვდი რასაც ამბობ. ესეც საინტერესო თემა რა მოდელი როგორც სილამაზის ფუნქციონერი. სხვა არაფერია ეს ფუნქციონერობა ძალიან დიდი რამე არის. ხო, ნუ ეს ფუნქციას ასრულებს. ო, ჩვენ
და თან ასრულებს კი და ეს შესრულება კიდევ სხვა თემა არის კიდევ. ხო და მეორე მუშა როგორც აი წეგან მზარდთან თქვი კიდეც აი ეს იუნგერს ვერ ამიტომ აინტერესებს რომ მუშა და მუშის გეშტალტი ეს არის ეპოქის მეტაფიზიკური ხატი არის. ეპოქის ჩვენ ვაპარაკობთ აი მუშაზე აი 30-იან წლების მუშა ჩვენ სვეცის გეშტალტი გვეცემა თვალში და მე უკვე დღეს ეს გეშტალტი დაიკარგა იმიტომ რომ მუშამ როგორც ასეთმა აი პარ ექსელენს მუშაობა დარჩა მაგრამ მუშა აღარ არსებობს მუშა დაღარჩენილი არსებობს არა მუშა როგორ არ არსებობს არა მაგრამ მუშის გეშტალტი არა აი მაგაგვითო მუშის გეშტალტი არა მოდი მაყურებელს რო აუხსნა თორე გეშტალტი არის ფორმა გეშტალტი არის არა გეშტალტი არაფერი რთული არა გეშტალტი ეს არის გეშტალტი ეს არის ფორმა გეშტალტი ეს არის მუშის ფორმა არა უნიფორმა რა მუშის ფორმა მუშის ტიპი მუშის სტრუქტურა აი რაღაცა ის ხატი პირველი ხატი ზოგადად კი ზოგადად აი რუსთავი ჩვენ ჯარისკაცი ჩვენ უცებ ხوار წარმოგიდგება რა პარიკმახერია რა პარიკმახერის სტილის უძახიან ბორდიში ეს კიდე ეს პარიკმახერება საინტერესო თემა ხო ამიტომ ამაზე ვლაპარაკობ მე რომ მუშაში იგულისხმება ის ტიპი იგივე იუნგერთან რაც გადავკიდე ამ იუნგერსმა იუნგერს ვერსად ვერ წავლოთ იმიტომ ძალიან დიდი ფიგურა არის და შეიძლება ითქვას მან შექმნება მუშის მითოლოგია ხო მუშებს აბსოლუტურად და არა გასაგები კი კონკრეტული და რა თქმა უნდა რა ამიტომ მუშა ესა ტიპი ინდივიდი არ არის მუშა აი ეს არის ზე ინდივიდი ეს არის მე წაღად იმიტომ ვთქვი რომ მუშის ტიპი გულისხმობს ყოველგვარი გრძნობადობის ყოველგვარი ესთეტიზმის განდევნას მისი საცოცხლო არედან და საცოცხლო ზონა საცოცხლო არე გულისხმობს იმას რომ მე გრძნობადობა უნდა შეგვეჭვი როგორც ეს გრძნობადობა გამიკრება მე როგორც ეგზისტენციური სუბიექტი წინა გადაცემაში ჩვენ საუბრობდით ცხოველ მანქანაზე და აი მიგიხსნით ჩემო მოხელე ადამიან მანქანაზე შენ რასაც ამბობ ეს ფილმი სწორედ მაგის შესახებ არის რომ მუშისგან ყველაფერი გააკეთეს აი ბარბაროსულმა კაპიტალიზმმა მუშისგან ყველაფერი გააკეთეს შეექმნათ მანქანა რომელსაც გრძნობა გააჩნია არაფერი აქ ეს საათის მეტამორფოზა შესაძლოა. აი ეს ფილმში ძალიან კარგად არის. ესე რომ მუშას ამზადებს ვიღაცა. მუშისგან აი გეშტალტ პროდუქტს ამზადებს ვიღაცა. ვინ არის ეს? კი, ჩვენ ყველასგან ამზადებენ პროდუქტს. რა თქმა უნდა, ერთ-ერთი ახლა ჩვენ გვაქვს რა თქმა უნდა და ჩვენი ფუნქციით ახლა როგორც შევთხოვდი. აი ჩვენ კაი პროდუქტები ვართ. ჩვენც რაღაცას ვამზადებთ, ხო? ჩვენ ეს ის ხო რაღაც მცდელობა, რაღაც გავლენა მედია ყველაზე მთავარი. აი ეს რომელიც ქმნის აი ამ კი, ბატონო, აი პროდუქტებს, მანქანებს, მაგრამ ეს ახლა ძალიან ზოგადად ადამიანის ონტოლოგიაში გადავალთ. რა თქმა უნდა, მაგრამ ადამიანი არის манипуლირებელი არსება რა. მაგაზე აქვს აწყობილი ყველაფერი. ეს ძალიან არ ვიცი თუ გინდა კი არა საინტერესო ხო და ეს გიტოდა ჩვენ და აი მუშა მოგერთ რა ვინ ამზადებს მუშას ცხოვრობ თვითონ ეს სისტემა მუშა თუ წეღარ უმკითხე რის მსხვერპლი მუშა სისტემის მსხვერპლია ყოველთვის და რამდენადაც მუშა მარქსის რანგირებით ბოლო ყველაზე ქვედა საფეხური გლეხზე ქვევით დგას იმიტომ რომ გლეხი არ არის ის ვინც სოფელში ცხოვრობს ეს აუცილებლად განსამარტი რამ არის გლეხი არის ვის ფლობს თუნდაც მინიმალურ მიწას და თავისი მეურნეობა აქვს თორე როდესაც ვიღაც გლეხთან მუშაობს მიწაზე ის მუშაა ის გლეხი აღარ არის გლეხი არის იმისი უფროსი ანუ სოციალურ საფეხურზე ნუ მარქსმა დაალაგა ერთად ეგენი გლეხი მუშაზე ზევით არის მუშის ზემოთ დგას და ამდენად არ ვიცი რატო შევერა გამახსენდა ეს ხა უცებ გამექცა აზრი არ გეცევია ისო მუშა ვინ ამზადებს მე მგონია კი არა ასე სისტემის მსხვერპლი რამდენადაც ეს ყველაზე დაბალი კლასე ლუმპერებს თუ არ ჩავდეთ რომელზედაც მე ფილმში ვისაუბრე ან ხალხი რომელსაც არც სამუშაო არ აქვს, რომელიც კლასს არ წარმოადგენს, აი ყველაზე ღატაკი, აი ჰიუგო მიზერაბლ, იმას საბრალოსაც ეძახის რა, რომელსაც როგორც წესი ძირითადად ჩვენი პოლიტიკური ელიტა ეგრდრობა მათ მიმართ ძალიან საინტერესოთ არის ეს მოყოლილი როგორ ჩამოყალიბდა ეს სისტემა, აი ძალიან საინტერესოა. რომელიც ყოველად მარქსის მიხედვით ყოველად უსარგებლო არის, იმიტომ რომ ის კლასს არ წარმოადგენს, მას ძალა არ გააჩნია. ელემ და მუშებს უზარმაზარი ძალა გააჩნია. ქარხანას აჩერებენ და პანიკა იწყება. აი ხა დააკვირდით რა გვინდა ამაზე. აი თუ შეიძლება ამას ვიტყვეს, მინდა რომ ვთქვა,
აი იმ პერიოდში, როდესაც ეს ფილმი გადიოდა, გაფიცული იყვნენ აზოტის მუშები, ხო? კი, კი. ეხლა ბორჯომის მუშები არიან გაფიცულები და პოლიტიკოსები ამაში არ ეხებიან მათ თუ დააკვირდით რა. პრინციპში სოციალური ცხოვრება ქვეყანაში მაშინ არის, როდესაც ხდება აი ეს ოპოზიციას, რასაც ვეძახით, აი ეს პროფკავშირი არ არსებობს ნორმალური საქართველოში, რომელიც მათ უფლებებს მართლა დაეწ. მაგრამ მე რომ ვამბობ, არ არსებობს, მართლა არ არსებობს, იმიტომ რომ ისინი მათ უფლებებს არიცათ. ეს ყველაფერი არის ანბანი სოციალური ცხოვრების. და ამიტომ, როდესაც შენ არ მიგესულება რომელიღაც მუშას აქვს უზარმაზარი ძალა, მოკლედ საქართველოში მე არ მოუწოდებ ვიღაცას გაფიცვისკენ, მაგრამ სულ რამდენიმე საწარმოა, იმიტომ რომ ჩვენთან კლასი როგორც ესე არ არსებობს. აი არის ხანდახან რაღაცა მოძრაობები, გაფიცვები, მათ კონკრეტული მიზანი აქვს და არაპოლიტიკურ, პატრიოტულ, პათეტიკური რაღაც ხელფასი უნდა რა კაცო. როდესაც ამის ჰარმონიზაცია ხდება გარკვეულ პოლიტიკურ ჯგუფებთან, იქ იწყება ძალიან სერიოზული პოლიტიკური პროცესები. ყველა სოციალური რევოლუცია დაკავშირებულია მუშათა კლასთან. ჩვენთან ძირითადად არის ბურჟუაზიასაც ვერ ვიტყვი, იმიტომ რომ მაღალი ბურჟუაზია ვინ არის ძალიან ცვალებადია საქართველოში. არჩა რაღაცა 5 წლით არიან ხოლმე ბურჟუები, სანამ რაღაც პოზიცია აქვს. და ამიტომ ჩვენთან არის აი პატარა ბურჟუაზი, პეჭი ბურჟუებს რასაც ეძახიან. პატარა ბურჟუების მცდელობები, აი ფუნქციონერების და პატარა ბურჟუების მცდელობები რაღაცა პოლიტიკური ქარიშხლის და რაც მე მგონია რომ შესაძლებელი როგორ არის ამის პოლიტიკური რევოლუცია ქვია, მაგრამ აი სოციალური რაც მათ სულს, იმიტომაც არ გამოსდით რა, რამდენადაც დააპირეს იმდენი იშლებიან რა, იმიტომ რომ არც ლუმპერები მიდიან და არც მუშები რა, მაგათთან. აი ეს ძალა გააჩნია მუშათა კლასს, რომელიც აქ არ არსებობს. ფილმში იყო ზუსტად ამაზე, რომ უზრდიდნენ დროს იმის გამო, რომ სწორედ დრო არ დარჩენოდათ იმისთვის, რომ რაღაცა მოემზადებინათ და გაეცნობიერებინათ, რომ ძალიან დიდი ძალა აქვს და შეუძლიათ ძილის დრო და ძალიან ცოტა დროს უტოვებთ. რომ ელემენტარულად არ ფიქრის დროც კი არ უნდა კონდეს, რომ თავის ცხოვრებაზე დაფიქრდეს და მე ფიზიკურად მიმუშავია. აი ბევრი მიმუშავია რა, თან იყო რაღაცა მომენტი მქონია, მიმუშავე იმიტომ კი არის სახლს ვაშენებდი ჩემს და ვერთობოდი, მჭირდებოდა და აი მამაშენმა იცის ეგ პერიოდი რა. რაღაცა და ვიცი რა მძიმე და რა საშინელებაა რა, იქ პათეტიკისთვის ადგილი აღარ გრჩება, არც გულში და არც ტვინში. ამიტომ რა კონკრეტული პრობლემები გაქვს რა გადასაწყვეტი და ეს უზარმაზარი ძალა აი ამ ფილმში მეორე ნაწილში თუ გახსოვს ეს იტალიელი რო ლაპარაკობს, რომ აი ქარხანიდან რომ მუშები გამოდიან და აი ეს ბრუტალური ძალა რა, ბრუტი, აი და საშიში ძალა. საშიში ძალა რა არის. ესე იგი შედიან ჯგუფ-ჯგუფად და ეს არ არის ესეთი მაგრამ გამოდიან ერთად და იქ მოერდო როგორც მხეცები რომელსაც უშვებენ იმიდან განიებიდან. მიხვდა ეს კაპიტალიზმი უკვე მე-20 საუკუნეში, იქ ერთი ძალიან საინტერესო მომენტია პეჟოს ფაქტობრივად ეს პატრა რევოლუცია მოახდინა პეჟო 66 წელში, როდესაც მუშებს გაუჩინა ილუზია, რომ თავის მუშას და თავის ქალიშვილს ერთად შეუძლია ზღვაზე დაისვენოს და ტიპში აი რაღაცა პირველი გაჭეტები და აი წვდომა აი პატარა ბურჟუაზიულ აი წაღად გისმენდით და ეს არ მათქვა რომ ხან მუშას შეიძლება იხელა უზარმაზარი ხელფასი კონდეს რომ ოფისში მომუშავებს გარწმუნებთ რომ მუშა სადაც არ უნდა მუშაობდეს აი შვეიცარიელ მუშას აქვს ყველაზე დიდი ხელფასი იმ ქვეყნებიდან მე რაც ვიცი და მაგრამ შვეიცარიელი მუშა შვეიცარიულ საზოგადოებაში ისევ ყველაზე დაბალ საფეხურზეა იმიტომ ის მუშა ყოველთვის რჩება იმ საფეხურზე რა ამ ეს აუცილებლად გასათვალისწინებელია და ნუ რა ვიცი მე საერთოდ მგონია რომ საქართველოში თუ რაღაცა უწერია ამ ქვეყანას. მაგრამ სად დაიკარგა ის ფორპოსტი, რაზეც იუნგერი ლაპარაკობს? აი ეს დაიკარგა სწორედ ამაში 60-იან წლებზე საუბრებოდი, იმიტომ რომ დღევანდელი აი აქაც ხო ნახეთ აი ეს მუშები, რომლებიც საუბრობენ. რამდენიმე პერსონაჟი ფილმში, აი ეს ქალბატონი თავიდან რო ყვება, აი სამ ქანჩს ვიღებ და მეოთხეს არ ვიღებ. აი ბიჭი რო ლაპარაკობს, აი რომ 10 წუთი გადავამეტეთ და 10 წუთით ადრე და ცრემლები წამომივიდოს.
ჯერ უბრალოდ დააკვირდით როგორ მეტყველებენ რა აი ხო რაღაც ეს სტერეოტიპია რომ მუშა ძალიან უბრალო ტიპი უნდა იყოს ნუ ამის მეტყველება უნდა უჭირდეს ეს კინოებიდან თავში ჩარჩენილი რაც გვაქვს მე-19 საუკუნეში და მე-20-ში და არ არის რა თქმა უნდა სოციალურად რო შეხედავ გარეგნული იერი ემზარმა სწორედ თქვა ეგ აღარ არის ვერ მიხვდები ვინ არის მუშა ვინ არ არის აგერ მთელი ჩემი შვილები და მათი მეგობრები სტუდენტობის დროს უყველა ან ოფიციანტად მუშაობდა ან სუპერმარკეტში გამყიდვა და საქართველოშიც იგივე ხდება მუშამ დაკარგა მუშის სახე ჩვენ ახალს კი არ დაკარგა შეინიღბა აპრიალდა თორე შიგნით რაც დარჩა მას იგივე პრობლემები აქვს შესაძლოა რა თქმა უნდა ფრანგ მუშასა და პაკისტანელ მუშას სხვადასხვა პრობლემები აქვს და ქართველს ხო ეგ მე კი არ ვადარებ ერთმანეთს ხო იმას სოციალური დახმარება აქვს გარემო მარტო ჯანდაცვის დახმარება ამ ევროპაზე მაქვს ლაპარაკი და არა ამერიკაზე და ანგლო-საქსონურ სამყაროზე იმას იმხელა პაკეტი აქვს სოციალური მარტო ჯანდაცვის რომ ის რო ხელფასში გადაიტანო იმას მართლა უზარმაზარი ხელფასი გამოუვა მაგრამ ეგ არის სწორედ იმის დამსახურება რისთვისაც მუშებმა იბრძოლეს ამდენი ხანი და მემარცხენეებს რო აგინებთ და ლანძღობთ თვითონ ყველაზე თავგადაკლული მემარჯვენეების სარგებლობენ დღეს იმ სიკეთეებით რაც მემარცხენეების აი ამ ძალიან ხშირად ისეთ არანორმალურმა ბრძოლამდე მე იმას კი არ ვამბობ მემარცხენეების პროპაგანდას აბსოლუტურად არ ვეწევი ხა აქ არ არის მაგისი ადგილი ჩვენში რო დარჩეს ერთ შემიძლია თქვა რომ საქართველოში მაგალითად რო ვარ ხოლმე აქ მგონია რომ პატიოსანი კაცი მემარცხენეები უკვე ვერ ჩება ჩვენში მაგრამ არა უშავ აქ არის კიდევ ერთი თემა მუშა და ანონიმურობა მუშა მუდამ არის ეგეთი მოქმედი usახელობა მოქმედი ანონიმურობა იმიტომ რომ კრეატივი არ შედის კრეატივი არ შედის მის იმაში და ეს მუშა ამ გაგებით გავს ჯარისკაცს მე არსებობს usახელო ჯარისკაცის usახელო არსებობს usახელო ჯარისკაცის საფლავი ალბათ შეიძლება რომ usახელო მუშის საფლავიც კი შეიძლება იყოს სადაც ჩვენ ყველანი მივალთ და ხო აი ეს usახელობა რომელიც ამ ანონიმურობას რაც მოხდა მე-19 საუკუნეში ეგ იყო რა მაგრამ სადღაც გულის სიღრმეში ანონიმურობაში არის შეიძლება ყველაზე ღრმად სადღაც გატრუნული აი ეს ეგზისტენციალური ნოტა რომელიც მუშას აქვს მაგრამ ეს ჩვენ ინტერესებში არ უნდა შემოდიოდეს იმიტომ რომ მუშა არის ტიპი მუშა არ არის ინდივიდი და ეს მოდული რჩება დღემდე აი რატომ არ მინდა კითხვა რატომ კითხვას ვერ ვერიდები აი როგორ ხდება ხო არ მინდა მაყურებელს შტაბეჭდილება საერთოდ მე პირადად როგორც პაატა ქურდაძე მე საერთოდ ძალიან ინდივიდუალისტი ტიპი ვარ და ეს ჩვენ არ მიყვარს ხოლმე რა რაღაც კოლექტივის ნაწილად ვერაზროს ვერ ვიზმ ჩვენ ცოტა მე არ მივაკუთვნებ მაგ კატეგორიას რომელიც თავს ხო არა ვიცი რასაც ამბობ რაღაც გარკვეულ სოციალურ მე არ მივაკუთვნებ იმიტომ რომ ჩვენზე მეტი და ნებისმიერ სოციალურ ფენაში არიან ადამიანები რომლებიც მუშას ესე არ უყურებენ მუშა ჩვენთვის არის ესეთივე ინდივიდი ხარ კარგი ბიჭი გამოვდივარ ესეთ რაღაცას ვლაპარაკობ საერთოდ ძულს ეს თამდაბლობა რაღაც არ მიყვარს მაგრამ ეს მართლა ესეა ეს ან გაქვს ან არ გაქვს რა ეგ უბრალოდ კულტურის საკითხი ელემენტარული და ადამიანობის და რა დამოკიდებულება გაქვს ზოგადად ხო ძალიან მარტივი რამ არის ამას არც ფილოსოფია ჭირდება არც გეშტალტი და არც ფილოსოფია ყველას არის ახლობელთან არა φιλოსოფია ყველაფერს ჭირდება მაგრამ ფილოსოფია მე დავით ფილოსოფიას ისიც ხალხს ეშინია ზოგადად ეხლა კი წერან მზარდანაც დავიწყეთ ეს თემა არა რომ მუშა არის არა ის ვინც მუშაობს არამედ ის ვინც ახდენს მუშაობის რეპრეზენტაციას ვინც წარმოვიდგენს მუშაობას კი არა მუშას ადრე იყო ეს ხელისუფლება პარტია და შემდეგ და შემთხვევაში ნებისმიერი საინფორმაციო გამოშვება იწყებოდა ხოლმე იმითი ხო როგორ გმირულად იშრომ საბჭოთა კავშირში და ოფიციალურად მუშების საბჭოთა კავშირში და სხვაის მახსოვს კი და მახსოვს ეს მუშაობა და ფონად მოდამ გაზდევდა ხოლმე მაშინ პოპულარული კომპოზიტორი იყო და მინისტრიც იყო თართაკ-თაკიშვილი მისი პირველი ან მეორე საფორტეპიანო კონცერტი ისიც სასაცილოა დღეს ყველაფერი ხა დღეს რო ეს მასაკნა ერთიც ჩაილურის წყალმა და წყალს გაყვა და მეორეც მაგრამ აი მუშის რეპრეზენტაცია ის ხო ვიღაცის საქმე
ძალიან ლაპარაკობდეს და მუშა უნდა წარმოგედგინა წევრი იმაში მაგას წესით მაგას ახლა დასავლეთში აკეთებენ სინდიკატები და პროფკავშირები რა მაგ ფუნქციას ეგენი არა საბჭოთა კავშირში უბრალოდ ავადმყოფური სახე ქონდა კი რა თქმა უნდა და იქ დეგრადირებული მაგრამ კლასი არსებობდა მაგალითად ფილმში მაგრამ ის ხო უენო კლასი ცნება მუშის ცნობიერება ხო ისევე როგორც ყველა სოციალურ კლასს თავის ცნობიერება გააჩნია ხო როგორც პატარა საშუალო და დიდ ბურჟუაზია ეს არისტოკრატია ხო აი ეს მუშის ცნობიერება მე ნამდვილად ვიცი რომ საბჭოთა ეპოქაში იმიტომ რომ იყო ძალიან დიდი საწარმოები მათი სოციუმი იყო ისინი ხო აი არ ვიცი თუ გიფიქრია ამაზე რომ ხო ვითომ უკლასო საზოგადოება ვიყავით არა მაგრამ ოფიციალურად ძალიან კლასიფიცირებული იყო საბჭოთა საზოგადოება მაგალითად ის რაც მე იგივე ჩემი ამ პარიზში ცხოვრების პერიოდში რა პარიზი რატო უყვარს ყველას რო განსხვავებით ბევრი აი თუნდაც ლონდონისგან რომელიც ცენტრია იქ მარტო ძალიან ჰაი ბურჟუაზია და ცხოვრობენ და არანაირი სახურავის ქვეშ არავინ არ ცხოვრობს პარიზში არეული ხო ყველა ძვირ უბანში შეიძლება ვიღაცა მუშა ცხოვრობდეს, რომელიც სადღაც მუშაობს ძალიან პატარა ციცქნა ოთახში, მაგრამ ეს სოციალური აღრევები მეტად არის და მაინც ვიდრე უფრო და უფრო ნაკლებად, მაგრამ ვიდრე ბევრ სხვა ქალაქში. ჩვენთან ეს ძალიან ხაზგასმული იყო, ვერ ვიტყვი როგორც ლონდონში, მაგრამ იყო აი რაღაცა ინტელიგენცია, მაგალითად, ხო, რომელიც სალანძღავს სიტყვათ არის დღეს გადაქცეული, რომელსაც ეს მათი აზრით ინტელიგენცია საერთოდ რას ნიშნავდა სახელებს როგორ არქმევდნენ მაგას დღემდე ვერ ხვდები რა ნორმალურად მთელი უბნები ააშენეს ხო ეს აი მაგალითად ჩვენ ერთ-ერთ ყველა საყვარელი უბანი იგივე ვაკე რა ხო მე არ ვაკეში ჩემ მეგობრ მე არა ვარ თვითონ ვაკელი მაგრამ რამე სუცკი არ ხედავ პირიქით ფანტასტიკური უბანია მაგრამ აი მუშებს ვაკეში ბინას აძლევდნენ. აი იქ რაღაც სხვა კატეგორია, იმას კი არ ვუყურე, ყველა მილიონერი და წითელი ის იყო, ბურჟუა. მაგრამ აი რატოღაც აი მუშა უნდა ყოფილიყო რაღაცა ერთ უბანში თავმოყრილი. სოციალისტური შრომის გმირებსაც კი საბურთალოზე აძლევდნენ. ხო, იქ რაღაცა ნაწილი იყო მე ეს მთელი სანზონა აი იქითკენ ხვდები და აი რაღაცა მთელი აი როგორც პარიზის გარშემო ეს რაღაცა მუშების გეტოები შეგვარა ის უბრალოდ ქარხნებზე მიბმული იყო და ეს დეკოლონიზაციას მოყვა ეს სხვა თემაა რა კიდე ამიტომ აი ეს ძალიან დახარისხებული და დაყოფილი იყო ამას რატომ აკეთებდნენ თვითონაც არის აი საინტერესოა აი მუშათა კლასი იგივე კაპიტალისტურ ქვეყანაში და სოციალისტურ ქვეყანაში ეს სხვაობები ხო და არა ნუ სხვაობები ის არის რომ იმ კაპიტალისტურ ქვეყანაში მუშებს ბრძოლა არ შეუწყვეტიათ არც ერთი წუთით აი მაგის მუშათა კლასის დღეს არც ერთი მუშა არ იბრძოდა პირველი ბრძოლა მუშების რომელიც გავიგეთ სოციალურ ბანაკში ეს იყო პოლონეთში 90-ების დასაწყისში და ნუ ამას რაც მოყვა ვიცით და პირველად რომ გაიფიცა ხო ეს და ერთი ძალიან საინტერესო თემა ბატონო მუშა და პრეკარიატი დღეს ჩვენ ვცხოვრობ პრეკარიის იმაში მეფობის იმაში ეს ყველა საშიში კლასიაო დღეს შემოვიდა მუშათა კლასს ჩაენაცვლა მაგრამ მას ძალიან კლასი თქვი რომ არც არსებობს კლასებზე ახლა მაინდამაც არ ლაპარაკობენ არა რაღაც კი არა საერთოდ არ ლაპარაკობენ მუშათა კლასი ეს ტერმინი უკვე ამოვარდნილი ეს აღარ არსებობს თანამედროვე იმაში ხო და მე მაგის თქმა მინდა რომ ისე ამოვარდა ხმარებინა რომ ჩვენთან არ შემდგომ კლასიკური დარჩა გეშტალტი კლასიკური გაგებით როგორც ხატი რაღაცა ეგეთი კლასიკური გაგებით მუშათა კლასი არც საბჭოთა კავშირში არ არსებობდა იმიტომ რომ ეს იყო რაღაცა კმაყოფილი ბედნიერი გმირი კლასი რომელიც მართავდა ქვეყანას ხო არც არის უდიდესი ტყუილი თვით რევოლუციის ბელადებიც კი ვინც იყვნენ ერთადერთი მუშების კლასიდან ვინც იყო რა მთელი კიდე ლენინი ტროცკი ეგრე სულანი ბურჟუები იყო სტალინი იყო მარტო მუშათა კლასიდან იმიტომაც ვერ იტანდა და რაც უკნა კი ვნახეთ რა და დღეს კიდე ერთი ახალი თემაა ამიტომ ახლა ბოლოში მუშიდან პრეკარიატამდე ეს უკვე ახალი გადაცემის თემაც კი ახალ გადაცემათაც კი შეიძლება გამოდგეს რა არის ვინ არის პრეკარიატი ეს არის არასტაბილური სამუშაო ესე ვთქვათ დღეს შეიძლება ადამიანი იყოს სხვაშორის მიშა გობახიძემ რომ იძულებით თუ რაღაც დაანებებინეს თავი რეჟისორობის
დაიწყო პარკეტის დაგებობა და ასე იგი ეს იყო მთელი ამბავი. დღეს უკვე ჩვეულებრივი ამბავი, რეჟისორი პარკეტს აგებდეს ჩვეულებრივ. ხო, ეს ძალიან სემანტიურად. ამ შემთხვევაში პრეკარიის დღეს პროლეტარიატი რო ჩავდა რომ ეკითხებოდა, ვინ ახლა პოეტი ხარ და სიცილით ყურებოდნენ. ო, აბა რა, ეს პოეტი ხო რა. აი პოეტი პროფესია, ხო, აი თან გროტესკია. კი, ხო, ისეთი ეგეთი რა. რეზო გაბრიაძის იმაში არის. 19 საუკუნის მერე არის. რეზო გაბრიაძის ერთ პიესაში არის ერთიანობრივი პოეტი მაინც არისო ბიჭო. მუშა მაინც არისო. ყოველ შემთხვევაში დღეს პროლეტარიატს ჩაინაცვლა პრეკარიატი. დღეს უკვე გამოკვეთეთ თუნდაც ამიტომ ღვირსა. ხო, მაგრამ ეს პრეკარიატი ეგ სულ იყო, სულ ეს მთელი გაფიცვები და რაც მაგრამ დღეს ხდებოდა რომ ვიღაცა ქარხანას ხურავს და შენ ქუჩაში რჩები. ხო, ეგ მთელი ტრაგედიები მოხდა ფილმის დასაწყისში. კი ბატონო, და ამიტომ რო ხედავთ, ხო გასულს მანჩესტერში ტორც რო უჭრიან ბავშვებს, რომელიც თუ ახლა ჩვენებული აგამცელებული იმით ვიმსჯელებთ, ესე იგი გამოდის რომ სიდვიშუსი და ის ყოფილა კომუნისტები რაღაცა, მაგრამ იქა მთელი ღრმა ბრიტანეთის ტრაგედია ეს არის სწორედ აი ტაიჩერმა რაც გაუკეთებდა რომ გიждებია რომ მთელი ეს აი მონდიალიზაცია ქართულ გლობალიზაცია სამყაროთაობა რაც შექმნა გლობალიზაცია მიღო ის რომ კი ბატონო ჩვენ იდეაში მოგწონს რომ რაღაცა გლობალიზებული გახდა ეკონომიკა მაგრამ ამ ტრაგედიების შექმნა უამრავ მთელი ეს საფრანგეთში ეს გარეუბნელების შემოსევები და რატომ მოხდა ეგ? მათი მშობლები იყვნენ მუშები. აი ამ სიტყვის საუკეთესო გაგებით ჩამოყვანილი ჩრდილოეთ აფრიკიდან მუშაობდა უწესრიგესი ხალხის. მაგრებელი მათი შვილი მერე დაიხურა ეს ქარხნები და ეს პატარ-პატარა ქარხნები, ქალაქები პარიზის გარშემო დარჩა აბსოლუტურად უფუნქციოდ. და ნუ იმათ მერე დაიწყეს პლანის გაყიდვა მერე ჰეროინის, კოკაინის და ასე შემდეგ, რა. ეგ არის პრობლემა რა, რომ აი ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ბევრ რაღაცას ხსნის რა ძალიან, აი როდესაც აი ამაზე მსჯელობთ, მე იმას აბსოლუტურად არ ვარ ახლა მე ამ პროლეტარიატის და კიდაც საერთოდ არც სოციოლოგი ვარ, არც ფილოსოფოსი ვარ და საერთოდ არაფერი არ ვიცი, ეს მგონია, მაყურებელთან ერთად ვსწავლობ ამ ფილმებზე რომ მუშაობ ხოლმე რაღაცებს, მაგრამ მე მგონია რომ ფიქრისთვის არის ძალიან საინტერესო და უმნიშვნელოვანესი თემა განსაკუთრებით ჩვენი პოლიტიკოსებისთვის. ნამდვილად ასე და ძალიან ვრცელი თემაა. საერთოდ არის. ამიტომაც ავირჩიეთ. ისეთი ვრცელი თემაა, რომ ჩვენ ეს გადაცემა არ გვეყოფა ამ თემის ბოლომდე გასაშლელად, მაგრამ სხვა შესაძლებლობა აუცილებლად გვექნება. კიდევ ძალიან დიდი მადლობა ბატონო. რომ ეს თემა გააშუქეთ ორი კვირის მერე არ დაგავიწყდათ. ხო, და ვისაც არ უნახავს ეს ფილმი, მოვუწოდებ, რომ უყუროს, იმიტომ რომ მართლაც ძალიან საინტერესო არის და ძალიან ბევრი რამე. სიმეს აყურებელი 4 საათია, მაგრამ აი ეს იგივეა, რომ აი მას რო კითხულობ 57-ობას, მე ხო მაყოფილი ხარ რა. ამასობებს ჩვენი სამუშაო დროც დასრულდა. ამოიწურა ჩვენი სამუშაო დროც. დიდი მადლობა ბატონ პარკას და დღის კოდი ამით დასრულებულია.